როგორ გამოვითვალოთ ასაკი Excel-ში. G სვეტში მოცემული მაქვს დაბადების თარიღები, ხოლო H სვეტში უნდა გამოვითვალოთ ასაკი. დავწეროთ კუდრის, გამოვიძახოთ ფუნქცია DATEDIFF. შემდეგ დავწეროთ პირველი დაბადების თარიღის უჯრის სამართი, მასზედაც გაპებით მძიმე. გამოვიძახოთ ფუნქცია TODAY დღევანდელი თარიღისთვის. შემდეგ დავხუროთ ფრჩხილი, მძიმე და პასო y. მაღალი ფრჩხილი, end. მივიღეთ ასაკი 33 წელი. გაწერილი ფორმულა გავავრცელოთ ყველა უჯრისათვის. H სვეტში მივიღეთ ასაკი.